გვეკეთები და რა თქმა უნდა მათთვის პირდაპირ პროექტი უნდა შეგვეთავაზებინა, გვეკითხეს გინდა თუ არ გინდა, თუ არ გინდა მაშინ შეგვეთავაზებინა სხვა. იმიტომ რომ ესეც ზოგადი ფრაზები ცალკე როგორ ხდება ხოლმე სხვა პროფესიებში, როდესაც ტარდება რეფერენდუმი, თურქეთში ახლა ხანს უნდა მაგალითი რომ ჩატარდება რეფერენდუმი, პირდაპირ ტექსტს აქვეყნებენ და ტექსტს ეკითხებიან გინდა თუ არა თქვა ასეთი ტიპის შენიშვნები, იმიტომ რომ თუ თქვენ მე მოგცემთ შეკითხვას როგორი რესპუბლიკა გინდათ და თქვენ მიპასუხებთ საპარლამენტოს, თქვენ არაფერს არ მიპასუხებთ, იმიტომ რომ გერმანული საპარლამენტო რესპუბლიკა რადიკალურად განსხვავდება იტალიური საპარლამენტო რესპუბლიკისგან და ორივე ძალიან განსხვავდება კიდევ სხვა ხო რესპუბლიკისგან. ამიტომ შენ როდესაც უნდა იყო პატიოსანი, როდესაც მე დიხარ ადამიანს ასე კითხები, უნდა მიუტანო სრული პაკეტი და უთხრა აი ეს რასაც მე თავაზობ. თუმცა ასეთ დეტალებზე ალბათ ჯობდა რომ თვითონ კომისია. არის მე ამის მოხრე ვიყავი, მე ამის მოხრე ვიყავი. თქვენ ფიქრობთ რომ შეცდომაა რომ არ ჩატარდა პლებისციტიან რეფერენდუმი? მე მაინც ვრჩები ჩემაზე, თუმცა არ შემიძლია ვთქვათ თლათ ხელი უკრა და იგნორირება გაუკეთოთ თუნდაც ტომას მარკეტის ან თქვენ ჩემი ოპონენტების მოსაზრებას. ამასაც აქვს არსებობის უფლება ასე ვთქვათ. მაგრამ თუ მარტო მე შემეკითხებოდნენ და ვთქვათ იგივე ბატონიათო აი გითხარით რომ მეორე კომპრომისული წინადადება მისი იყო. კარგი დავანებოთ რეფერენდუმს და მეკრე პლებისციტის დონეზე მაინც გავაკეთოთ და სამწუხაროდ მეც. კარგი ბატონო თენგიზ სულ საუბრობენ იმაზე ახალი კონსტიტუციით ვინ არის უფრო ძლიერი პრეზიდენტი, პრემიერი, პრეზიდენტი თუ პრემიერი უბრალოდ ამ ორ ფიგურაზეა ძირითადად საუბარი არ და მე რამდენადაც ვიცი როდესაც საკონსტიტუციო ცვლილებებზე დაიწყო საუბარი, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება იყო ის, რომ პარლამენტის როლი უნდა გაზრდილიყო. ტომას მარკერტმა ჩემს შეკითხვაზე მისი აზრით ახალი პროექტით იზრდება თუ არა პარლამენტის როლი, გამცაპასუხი რომ ის იზრდება ოღონდ ირიბად. როგორ შეგიძლიათ ეს ამის? ახლა ბატონი ტომასი აქ რომ მეჯდეს, კითხავდი რას გულისხმობდა. მაგრამ მოდი ერთ რამეზე პირდაპირ შევთანხმდეთ. დღიდან საქართველოს კონსტიტუციონალიზმის არსებობისა მე არ გულისხმობ 21 წლის კონსტიტუცია სამწუხაროდ იმან ვერ იმუშავა, მისი მიღებიდან სამ დღეში მოხდა საქართველოს ოკუპაცია და თბილისის აღება. 95 წელს გულისხმობ აქეთ. არა, კიდე უფრო ადრე ვთქვა ეს საბჭოთა კონსტიტუციის ცვლილება რომ მოახდინეს და ვთქვა ბატონის ძალიან გამსახურდეს პერიოდის რომ იყო. აი მაშინ როდესაც უკვე იმის მერე რაც ვთქვა პრეზიდენტი გახდა და პრეზიდენტის ინსტიტუტი შემოვიდა ესე ძლიერი საქართველოს პარლამენტის ნებას მთავრობის დაკომპლექტებაში არაფერს არ ნიშნავდა. ესე იგი, საქართველოს პარლამენტს არ ჰქონდა გადამწყვეტი ხმისუფლება მთავრობის ფორმირების დროს. არც ამ დროს, არც საპრეზიდენტო რესპუბლიკის დროს, მithumetes 2004 წლის ცვლილებების შემდეგ, თუ პრეზიდენტის აზრს სამჯერ არ დაეთანხმებოდა პარლამენტი, მას დაითხოვდნენ. პირველად არის შემთხვევა საქართველოსში, როდესაც თავრობის ფორმირება საერთოდ პარლამენტი ყველასგან ჩაურევლათ, მათ შორის პრეზიდენტისგან ჩაურევლათ. თუმცა ბანდოთენგიზ პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა უნდა წამოაყენოს პირველ ადგილზე გასულმა პარტიამ, რომელიც გარშემო შეიძლება სულაც არ იყოს უმრავლესობა შეკრებილი და ვერ გაიტანს თავისას. აქ მართავდება და რა ხდება ასეთ შემთხვევაში? საბოლოოდ რამდენადაც მე ვიცი შეიძლება უცდები, რამდენადაც მახსოვს პრეზიდენტს აქვს უფლება უკვე კანდიდატურა. არა ბატონო, არა, არა, ეს როგორ არის მაშინ იქნება? პრეზიდენტი ვერც ერთ შემთხვევაში და ვერ აზრს კანდიდატურას ვერ წამოაყენებს. მაშინ რა ხდება ესეთ კრიზისში? ასე თუ როდესაც ვთქვა თქვენ მაპარტიამ იმარჯვა, მაგრამ თქვენ არ გაქვთ ნახევარზე მეტი, თქვენ პირველი შესაძლებლობა თქვენ გეძლევათ. ეს არ არის ქართული კონსტიტუციონალიზმის პროდუქტი, ანუ ჩვენ ხალხს პატივს ვცემთ ხალხის არჩევანს, რომ თქვენ პრიორიტეტი მოგანიჭოთ. Ну, გასაგებია, თუ თქვენ ნახევარზე მეტი არ გაქვთ, უნდა დამელაპარაკოთ მე და სხვას, ანუ უნდა შექმნათ კოალიცია, ის დარჩენილი ადგილები უნდა შეავსოთ, რათა მთავრობის ფორმირება მოახდინოთ. თუ თქვენ კოალიციას ვერ აკეთებთ და არავინ თქვენთან არ შემოდის ასე კოალიციაში, მაშინ თქვენი გარკვეული პერიოდის შემდეგ თქვენი ამოცანა დამთავრებულია. მაშინ დანარჩენ პარლამენტის დანარჩენ წევრებს, ფრაქციებს, პოლიტიკურ ორგანიზაციებს ეძლევათ საშუალება თვითონ შექმნან უმრავლესობა და ვთქვათ მისაბრძოლეთ მართალია პირველ ადგილზე ვერ გავიდნენ, მაგრამ მათ წამოაყენონ თავის კანდიდატურა და უახდინონ თავრობის ფორმირება. აი ეს დანარჩენების თუ ვერ ახდენენ ფორმირებას, მაშინ გასაგებია, რომ პარლამენტი უუნაროა შექმნას უმრავლესობა, აქედან გამომდინარე შეიძლება დაითხოვა. შეიძლება კი აუცილებლად უნდა დაითხოვა. ასეთი პარლამენტი განა შეიძლება დაითხოვა ის უკვე საშიშია სახელმწიფოსთვის ასეთი კონფიგურაცია. ეს არის ეს პარლამენტი ხომ ხალხის არჩეულობა ნუ თქვი. ანუ ამ შემთხვევაში პარლამენტი არ გამოდის მძევლის პოზიციაში. არ გამოდის, არ გამოდის. მithumetes რომ კრიზისულ სიტუაციებში პრემიერ-მინისტრს აქვს პარლამენტის დათხოვნის უფლება. არა, არა, როგორ გიგადრებ. პრემიერს არასდროს არ აქვს. თუნდობლობა გამოუცხადა რომელიმე მთავრობის შეტანილ კანონ პროექტს პარლამენტმა, ასეთ შემთხვევაში არჩევანი ხდება მთავრობასა და პარლამენტს შორის ერთ-ერთი უნდა დაიწყოს. მაგრამ აქ საპირწონე პარლამენტს აქვს მართვის უნდობლობის პროცედურის დაწყების საშუალება. ესე არის. ძალიან გულუბრყვილოდ ანუ მოკლედ რომ თქვა ხალხი რომ არ შევყო, კი ბატონო, განმარტეთ და მე კი რა თქმა უნდა რამოდენიმე ისეთ უბრალოდ არ მინდა გაუგებარი იყოს ჩვენი საქმე. თქვენ ეს აღგევალებათ არ ახერხებთ პროფესიონალ რამოდენიმე ისეთ დეტალი დავინახე რომ ეს თქვა შესაძლოა ხარჩის შეყვანილი ვინმე სწორია. საქმე ის არის რომ თავრობის ფორმირება არის აბსოლუტურად პარლამენტის პრეროგატივა.
ვერანაირი ორგანო და თანამდებობის პირი აფორმირებაში ვერ ჩაერევა. ეს არის ცალსახა და დამთავრდა. ეს პრეროგატივა პარლამენტს საქართველოში არასოდეს არ ქონია. და ახლა აქედან გამომდინარე, როდესაც პირდაპირ პროპორციულია პარლამენტში ძალთა განლაგება მთავრობაზე, ხო? მაგრამ ასე ხო შეიძლება დაუსრულებლად მოხდეს პარლამენტის დათხოვნა ბატონთების თუ ის მუდმივად? თქვენ მომიტანეთ ნებისმიერი საპარლამენტო რესპუბლიკა. დიახ. ევროპაში, რომელიც ვერ ახდენს თავრობის ფორმირებას და ის მას არ ეთხოვენ. ეს არის მაგრამ ისინი არის საპარლამენტო რესპუბლიკები, სადაც პარლამენტს უკვე ძალიან აქტიური ფუნქცია აქვს და პრეზიდენტი არის სუსტი და სრულიად სხვა სისტემაა. არა, ამ ნაწილში თავრობის ფორმირების ნაწილში პრეზიდენტი არის აბსოლუტურად ნომინალური. ანუ იდენტურია ბოდიში მოკლედ მაყურებლისთვის რომ გასაგები იყოს, მარტივად განმარტოთ თქვენი კონსტიტუციის პროექტით. იდენტურია პარლამენტის როლი იმ საპარლამენტო რესპუბლიკებში, სადაც პრეზიდენტი სუსტია და პარლამენტი ძლიერი. ეხლა სადაც გაზრდილია მნიშვნელოვნად პარლამენტის ფუნქციები. პარლამენტის ფუნქცია თავრობის ფორმირების ნაწილში არის აბსოლუტურად რადიკალურად გაზრდილი. მე გეუბნებით, აი დღევანდელი ეხლა ამბობენ რომ აი რაც ხონდა იმაზე ნაკლები აქვს. დღეს პარლამენტს არ შეუძლია თავრობას საქმეა რეალურად ისეთი ტიპის უნდობლობის დაწყება და მოთავება თუ პრეზიდენტის ნება არ ექნება. კი ჩვენთანაც დავდეთ ვთქვათ ჩამკეტი მექანიზმი, რომ როდესაც უნდობლობას უცხადებს, ოღონდ უნდობლობის კონსტრუქციული ვოტომია, მას შეუძლია უნდობლობა ნახევრით გამოუცხადოს. მაგრამ პრეზიდენტს აქვს უფლება რომ არ გაიზიაროს ვთქვათ პარლამენტის ეს გადაწყვეტილება და პრეზიდენტის ეს გადაწყვეტილება უყურეთ პრეზიდენტის ეს გადაწყვეტილება რომ გადალახოს 3/5 გინდა. ეს იდეა ჩვენი არ არის. მე მინდა ეს იდეა არის მრავალი, ვთქვათ, უცხოელი კონსტიტუციონალისტის, სხვათა შორის კრებული, სადაც პირველად ეს იდეა მე პირადად ამოვიკითხე, არის ხმალაძის მიერ გამოცემული, ძალიან ადრე, ვიდრე საერთოდ კონსტიტუციის სრულებზე დაწყობილი. არც ერთი არც ისე ბევრი დრო ხრჩება და არ მინდა მნიშვნელოვანი საკითხები გამოგვჩეს, კერძოდ კი მინდა შეკითხვა დაგისვათ თვითონ კონსტიტუციის მიღებისა და ძალაში შესვლის ვადებზე. რამდენთან ჩემთვის არის ცნობილი 2013 წლის დეკემბრიდან უნდა შეიძლება ვადაში, მაგრამ საკმაოდ დაჩქარებული წესით ხდება მისი საჯარო განხილვა, საპარლამენტო განხილვა და რამდენთან ცნობილია, სავარაუდოდ მინიმუმ ნოემბრისთვის კონსტიტუციას უკვე მიიღებენ. რატომ ჩქარობენ ბატონო თენგის? არა, ჯერ ეს ერთი, ეს არის ძალიან მავნე საკანონმდებლო პრაქტიკა, როდესაც კანონს იღებ და მეორე დღეს ამოქმედება. ან გამოქვეყნებისთანავე ამოქმედება, თუ ეს ძალიან სასწრაფო არ არის და ქვეყნის რაღაცა იმას არ უთხრის ძირს, ასეთი რამის გაკეთება არ შეიძლება. ყველა თავმოყარა ქვეყანა ძალიან დიდ ლუწტოვებს, რათა ვთქვათ, რისთვის, აი რა შეიძლება ამ პერიოდის მანძილზე მოხდეს. კანონის ამოქმედება სჭირდება მექანიზმები. დღეს დაასრულა ჩვენმა აპარატმა მუშაობა, ჩვენი დავალებით, ბატონი ათუსა და ჩემი დავალებით, პირდაპირ დავათვლევინეთ კანონთა რაოდენობა და სიაც გავაკეთეთ, თუ თქვენ დაგაინტერესებთ, მე შემიძლია გადმოგიგზავნოთ მისი ელექტრონული ვერსია. ამ პროექტის ზალაში შესვლის შემდეგ რამდენი კანონშია ცვლილებები შესატარებული. ანუ ვიდრე ზალაში შევა რამდენი კანონი პროექტი უნდა მომზადდეს, რომ იმავე პერიოდში შევიდეს ზალაში, რათა სრულ მასშტაბიანად ამოქმედდეს ჩვენი კონსტიტუცია. ანუ მიგაშნიათ რომ ვიზა შეტანილი იყო ასეთი დაჩქარება. თუ რამე არ შეგვეშალა. არა, დრო დიდი უნდა იყოს. მე თუ რამე არ შეგვეშალა, 153 კანონია. მე ამ სია შემიძლია მოგარტოთ და შემიძლია გამოვაქვეყნოთ კიდევაც. 153 კანონში არის ცვლილება შესატანი, რათა კონსტიტუციის ეს დაწერილები ამოქმედდეს. ამიტომ ახლა 153 კანონ პროექტს ჯერ დაწერა უნდა, მერე მიიღება უნდა, ეს საკმაოდ დიდი პერიოდია. 95 წლის კონსტიტუციის მიღებასთან დაკავშირებით შეგიძლიათ ნახოთ, გარდამავალ დებულებაში იყო ჩანაწერი, რომ 2 წლის განმავლობაში მოვიდეს შესაბამისობაში, ესე იგი კანონმდებლობა კონსტიტუციასთან. ამიტომ ძალიან დიდი დრო. ბატონო თენგის, რა შეგვიძლია თქვენ? ახლა მე გითხავთ ახლა ეს 2013 წელი პირადად მე ვიზიარებ თუ არა? დიახ. მე მაგალითად გაცილებით უფრო მიზანშეწონილად მიმოჩნია, რომ ეს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ შევიდეს ზალაში. მე მინდა დიდი სიამოვნებით მოუწოდებდი კიდევ ერთხელ ვთქვათ უმრავლესობას, ვინც ამას განიხილავს პარლამენტში, რომ კიდევ გადახედოს ამ თავის შეხედულებას. ეს ძალიან დადებითი იქნებოდა საერთო ჩვენი განწყობისათვის და ეს იქნებოდა დეკლარირება იმისა, რომ აი ახალი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ყოველგვარი იმის გამო იმის ესე იგი განზრახვა რომ თქვა პრეზიდენტი პირდაპირ გადაჭდეს პრემიერის სავარძელში არ არის, პრეზიდენტმა ჩაათავოს თავისი უფლება და შემდეგ გადაჭდეს პრემიერის სავარძელში. შემდეგ 9 თვის განმავლობაში მას ექნება შეფოთილი უფლებამოსილება. და რატო გვაქვს ჩვენ ესეთი განწყობა? რა, უკვე შეეგუა მთელი საქართველოს პოლიტიკური სისტემა? მაგრამ ეს მე სხვათა შორის 2012 წელს ყველა ოპოზიციური 2012 წელს ყველა ტიპის არჩევნების წაგება საპირე და 2013 წელს ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი. ამას ვინც აკეთებს, მე მინდა პირდაპირ თქვა, რომ ამაზე კარგი მოკავშირე ხელისუფლებას არ აქვს. ვინც დღემდე 2 წლით ადრე გვაჩვენებს ჩვენს უყველას, ამას აზრი არ აქვს, მაინც გამოიმარჯვებს საცოლე. ბატონ თენგის, მაინტერესებს კიდევ ერთი რამ. მიხედავდი იმისა, რომ ვენეციის კომისიის რჩევით სასურველია ვიდრე არ იქნება საბოლოო დასკვნა პარლამენტმა არ განიხილოს ცვლილებები განხილვა უკვე იწყება.
ეს ჩვენ თუ დასავლეთ